იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. ნუ გავაღე შიში. ბიჭო, მიდი ეგ. იმინა ეს კი არა ძმაო, შვეიცარიის ბანკი მაქვს გატეხილი. ხო და ეგ ისე მქონდა ო. იმინა შვეიცარიის ბანკი მაქვს გაღებული ეს რა არის ჭეჭე. ყუთები სად არის ბიჭო? დავაი ბიჭო. ოპა. დავაი გაქექეთ ყველაფერი სიმონ. დატრიალით, დატრიალით. დავაი, დავაი, დავაი ყველაფერი. ფასიანი რაც არის ყველაფერი დავითვლით, გაიგე? არ არის ძმა, დავაი იტრიალეთ სიმონ. დავაი ესე. დავაი, მამედ. ხო ძმა. მიდი რა შენ ატასაძე დადექ თუ რაღაც არის ეგრევე დაიყვირე იქიდან რა. მას არ მინდა ძმა. მიდი, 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 მიდი. ხსენებები მამედას ატასებს ისტორია შემოინახავს ძმა, რო იცოდე სიმონ და თუ არ შემოინახავს მე ვიჩალიჩებ და პასტაფურცელს დავიღებ და დავწერ მამედას 1000 გმირობა ძმა. იმენა აზერი ლეონტი მშრომელი ვარ ძმა. რა მშრომელი შენ? როველი ბიჭო რა მშრომელი? მერე არ შრომობ და კაცი 1000 რაღაცა აქ დაწერილი. წადი რა მამედ ძმაო, წადი რა დადექი, მართლა დადექი, წადი რა. ვინ ხართ ბიჭო თქვენ? მივხედა მე ჩემს ატასაძე პროფესიონალი ვარ ძმა. ესე იგი ამან საიდან იცის ბიჭო ამდენი რაღაცა? 56, ესე იგი სიგარეტის ყუთი არის. აქეთ მაკარონი იქნება. თოლა რას აკეთებ ე? შეკვრა. რას აკეთებ ჯეჯემა, რას აკეთებ რას? 12 ბაჯი. აღწერას ვაკეთებ, ასკა რას უნდა ვაკეთებ ერთსა. ესე იგი რა აღწერა ბიჭო, ეგ იყო ფარულად, რომ ვითომ აღწერაზე შემოვედით ბიჭო. მართლა აღწერას აკეთებ ბიჭო? აი ხა და მთელი პროდუქცია დავითვალეთ, ო. რა დააგდე მოცემული და საქმე მიყერე საქმეს ბიჭო. ეხ ვეწევი მაშინ ის თხილიანი შოკოლადი. ჩემი ვისთან ერთად წამოვედი საქმეზე? კი არა, თხილიანი შოკოლადი მაპონინე მეთქი გუეჭველი თუ არ შევჭამი იმენად ცუდად ვხდები შენ ძმობას ფიცავ. ბიჭო, რა თხილიანი შოკოლადი? რა გინდა თხილიანი შოკოლადი შენ ვაფშე? ტკბილი უნდა შევჭამო უეჭველი თორე მერე შაქა დიაბეტი შეტევა შეიძლება დამემართოს და კაროჩე ხა კიდე შეტევა მინდა. აუ ეს თხილიანი სად იქნება ბიჭო აქეთ ეს ჩიფსები აქეთ ის მოიცა ბიჭო, შენ შაქარი კი არა, ასთმა არა გაქვს? ბიჭო ის ასთმა გაქვს შენ ბიჭო? ასთმაც მაქვს, კაროჩე შაქარი მაქვს, წყლული მაქვს კუჭა და ფილტვებში კიდე აქვს ცოტა და იხჩობა ჩემი, რა ვისთან წამოვედი საქმეზე? ის არა გაქვს რომ ჩაისხა ბიჭო? ვაიმე დაბრო და მე ხო ვახ ბიჭო ჩამოჯექი, ჩამოჯექი რა, ჩამოჯექი. ძმა? შენ ბიჭო ხო არა რეებს მე რა საქმეზე ვარ და ხალხი რანაირად შემოდი. ხო ბაზარი არ არის, ეხლა ვფიქრობდი ჩემთვის იქ რო ვიდექი ატასაძე, მეთქი ეხლა ამათმა რო ეს ყველაფერი აიღონ და მარტო რო დატყნენ მაგარი იქნებიან თქო და კაკრას მაგ ფიქრებში შემოვედი სიმონ პუაძე. ხო და ეგ შენი ფიქრები ქონდეს და შეინახე შენთვის ბიჭო, შენ ხო არ ბიჭო, შენ რა ისე მესაუბრები? მოიცა ბიჭო, რა დროს ეგ არის ბიჭო, წადი ატასაძე დადე. შეიბნე და ვისაც კინა იმას შეუნახე ბიჭო, მამე წადი ატასაძე შენ დადე. ატასაძე სადაც მინდა იქ დავდგები სიმონ, შენ აუ ბიჭო, ის ანდაზა ხო იცი ამას მე მგონი ხო იმე. ეგ არის მერე რა, ეგ არის. ეგრეა კოკასა შიგა რაც აქვს უკინა გადმოდინების, მაგაზე მესაუბრები ხო არ? ხო, ხო, მამე დადი მიხედე. წადი რა ატასაძე დადი. მამედამ რაც იცის იცის და ნერვები არ მომიშალოთ ბიჭო. მე ბაზარი არ ატასაძე არის. რო ვდგავარ დამაფაცეთ სიმონ, თუ არა დაგიფაცებ სახეებს ორივე სიმონ. დავაი, დავაი, მამედ ეს ვინ არის, მაგრამ რა გინდა? ამასთან ერთად რატო წამოვედი? შენ? ამასთან ერთად რატო წამოვედი? რა რატო მაგან გააძვეს საწყობი ძმაო ჩერეზ ბიძამისის ვიღაცაო თუ რაღაცა. აა, ამან გაჩიტე? დავაი საჭმელი მომაც. აუ პანა, ეს რა ვნახე. ვსიო ამ საწყობში ძმაო ამაზე ღირებული ნივთი არ არსებობს შენ. აუ რა არის? უსუნე პროსტა შენ ძმობას ვიცავ არ შენ. რა არის ბიჭო ეს? ტუშონკაც, მაგრამ რა უნდა მაგარია. ეს რა მაგრა ასწორებს ისი შენ ძმობას ფიცავ არ იმენა ამას ტაფაზე ძმაო დაყრი ხო ხდები ცოტა ხახვი ცოტა ნიორი მარილი გემოვნებით იმენა მციყვი ნიორი და კაროჩე იმენა ძმაო რო ჩაყრი ძმობას ფიცავ არ. ნუ ლაპარაკო, ხო ხედავ, აუ ჩემ. კეტა ძმაო ცოტა ის აუ ჯიგარი ხარ. მოდი ერთი კიდე. არა, აღარ მე ბევრი არ შეიძლება. აუ კიდე თაბურ დამიხვა ბიჭო ეს ეს ხო სიმონ ერთი წამი გამოიცალე ვასკა სიმონ. რას აკეთებ ბიჭო, ეგ ვერ არის. ტელეფონია ჩართული ამ დებილი. რა გინდა ძმა, ყველაფრის აღწერას ვაკეთებ სიმონ. რა აღწერას აკეთებ შენ ნორმალური ხარ ბიჭო? კამერა რა გინდა ძმა, რო დაგვიჭიროს სიმონ ყველაფერი ფაქტები მექნება რა მაქვს მოპარული. შეიძლება იქ ზედმეტი რაღაცები შემოგტენო სიმონ და მოსამართლეს ვაჩვენებ ძმა, რო აი ესენია ძმა ჩვენი. ვაფშე ვიდეო ჩაუწერ. შენ ბიჭო გაუმარჯოს ბატონო მოსამართლე ძმა სიმონ, ესე იგი სამი კაცი ვართ შემოსული საწყობში მარკეტის დაბლა სართულზე ძმა. ვიპარავთ კაროჩე ტუშონკა, მაკარონი სიმონ და ხუთი შეკვრა ფახლავასო, ფახლავა მაგრა მევაცება ძმა, აუ რა მაგრად მიყვარს. მამე წადი რა, თუ ძმა ხარ. ყველაფერი ფაქტები მექნება ძმა რა. ვის ელაპარაკები ბიჭო? ჩავწერე ძმა და აი რო რაღაცა მოსამართლეს ვაჩვენებ სიმონ რა. ვინ მოსამართლეს აჩვენებს ბიჭო, ეს ვერ არის. წადი რა. წადი რა ატასაზე დადექი ბიჭო რა. მივხედავთ რა ჩვენ ამ საქმეს, წადი რა ერთ წამ დადექი. მოიცა აი ამაზე რომელი ანდაზა მახსენდება, იცი 100 მეტრი. არ თქვა 100 მეტრი ხო თქვი. კარგი გამგონე უნდაო. კაი, გაეთრიე ბიჭო, შენ ხო არ უბერავ რა შენ ბიჭო, განაირად. მამედ, ნუ იქ გადი საქმეზე ვარ, ბიჭო, შენ ხო არ წადი მიხედავ, იმი არ ჩამოვიდა მამედ, ბიჭო. წადი არ არის. მამედ, მშიერია ეხა, მშიერია ეს, ხო იცი წადი. ჩემ პატივს იმენა. მშიერია პროსტა წადი რა, ბიჭო, ვის ვერ ვისწავლე ჭკუა, ვისთან ერთად წამოვიდი საქმეზე. მართლა ეს მშიერია და ის კიდე მამედა დამანებეთ რა თავი რა ვაფშე რა. წამოვიღებ ძმაო. ამას წამოვიღებ, კაროჩე ძმა. ფული არ არის, ფული ხო მინდოდა, ფული არ არის. არ არის ძმაო, ეს ტუშონკა იცი რა ფასი აქვს ბიჭო. აი, გეხვეწები, სულ ჭამაზე ნუ ფიქრობ შენ კიდე ბიჭო, რა იყო? შენც მობასფიცავ რა გინდა ძმაო, აბა მაღაზიაში ვარ და საჭმელიც არ ვჭამო მაგიზე და ეგ მაინც არის ხო უფასო. შენ ბიჭო რა სულ ჭამაზე უნდა ფიქრობდე კიდე, რა არის ვერ გავიგეთო? ამასაც წამ. რა ტისაკა ხარ თუ ვინი პუხა ხარ თუ ვინა ხარ? შენ ბიჭო რეებს მებაზრები რა ვინი პუხა. რას გიაბა სულ ჭამაზე ფიქრობ აბა მევასება და მინდა დავჭამ მერე რა შეიძლება ძმაო ჭამდელობა არ მიწყობს დღეს მაგრამ საჭმელი. აუ ისევ გაჭედავს ეხა ეს ბოდიში. შეისხი მარჯვენა ჯიბეშია ბიჭო. აი მე ეთავრო მეხვევა ბიჭო. აა მაგრამ იმიტომ რომ უჭმელი ვარ შენც მომასფიცავარ ეს აუ კაროჩე. ბიჭო ეხლა ზემოთ რო ვიყავი მაგარი კაროჩე რაღაცა მოვიფიქრე ანდაზის პონტის სიმონ. მამედ არ წეღან ხო თქვი 111 აღარ გვინდა ვიცით რომ იცი გეხვეწე. მოიცა არა მაგარი გავაძლე რა. კაროჩე აუ მაგრად მევაცება ჩემი თავი კაროჩე. ჩემი თავი და ბიძა ჩემის ნახი ცხვარი მევაცება იმენა ცაცაულად სიმონ რა. ეხლა გეტყვი. ხამს მოყვარე მოყვრისათვის თავი ჭირსა არ დამრიდათ, გული მისცეს გულისათვის სიყვარული გზად და ძმა. აუ რა კარგად დაიწყე თავიდან იმენა. ბოლოში რა ქნა? გაძოვე. პოჩაღმა. შენ ბიჭო რა გინდა? რა ბოლოში გავძოვე, რატომ მეუბნე? მამედ გადი ბიჭო მიხედე ძმაო რა მინდა და დაგვიჭერე რა დაგიჭერ, ვინ დაჭერ? ჩუმა ბიჭო, წადი ბიჭო მიიწყი ვარ და მიიწყი და ნუ მე მასჭები აქ ბიჭო. ვინ არის ეს? მე ნიჭიერი კაცი ვარ ძმა, გაიგე მამით. აუ შენ იმენაც ჩუმად რა, ჩუმად. შენ შეიძლება სიმონ, იმენა არაფერი თქვენ არ გინდა. ფუ შენი დავაი ბიჭო, კაროჩე ეს მომაქვს ესე იგი ეს გავამზადე. დავა აუ მაგარი მაკარონი გაიჩითა. მაკარონი მაგრად მევასება იმენა ყველთან ერთად. ჩემგან ძმაო წიწიბურა თო. წიწიბურა რა იყო ის ვარ დიეტაზე თუ რა ჯერ წიწიბურა კი არ მაკარონი და კი, ზუსტად მაგ მისამართია კი ბატონო და პატრული გელოდებით სიმონ, კი. კი გელოდებით ძმა, მიდი სიმონ. ვის ელოდები შენ? ბიჭო, ზემოთ ეხლა რო ავედი ატასაძე, კაროჩე, ქალი იყო შემოსული რაღაცეებს იპარავდა, კაროჩე და პატრულს დაურეკე რა. ცხვარის წინ კბილი-კბილის წინ ძმა, ხო იცი ჩვეულებრივია. შენ ბიჭო, შენ რა პატრულში დარეკე, დაგვიჭერენ შენ ჩემ ვის დაიჭერენ ბიჭო, მე გამოვიძახე პატრული, მე რაში და ბიჭო, სულ უკე ვიხარ და ნუ მოდიხარ, მე დაურეკე, მე შენ რო დარეკე, ჩვენ აქ არ ვიპარავ ძმა, არ დაგვიჭერენ ეხლა რომ მოვლენში. აბა რა ვიცი ინფორმაცია ძმა, რომ ვიღაცა ქალი იპარავს, მე რა ვიცი, მე რა იმენა ეს სულელია ძმა. ოპა მოვიდნენ, ჩემი კარგი დაგვერხა ბიჭო. ო დაგერხა ბიჭო, რატო დაგერხა? ოპა წავედი, დავაი ვასკაბო. კაროჩე ეს ტუშონკა და მაკარონები უერჭველი მომაქვს ძმაო, სამუდამო რომ მომცენ ეს მაკარონი. მე ხელოსანი ვარ ძმაო. შენ ძმო, აუ ეს არ მიდი დაითესე ხო სიმონ, მე წავრეკე ბიჭო, მე წავრეკე. მე ხელოსანი ვარ კარების ძმაო. ძმაო, გამანებე თავი, გადი, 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 გადი. რა ხალხში სად არის ეს? ამაზეა ნათქვამი გლახას რათ უნდა ბოსტანი გადააბრუნე მ-ნიო ძმა და მაგის კარგიც. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.